ესე იგი 18-წლიანი უკვე განხილული გვაქვს აღონ ტობერმორის დისტილერიდან და ეხლა უნდა მივუყვდეთ ისე ტობერმორის დისტილერიას, როგორც ამჯერად ეს შებოლი ვერსიას. ეს არის როგორ გამოითქვის? ლედიჯი, ლედაიგი, ლედჩიკი, ლედჯიკი, რაღაცა უკან უწერიათ, მე მგონი როგორც უნდა გამოვთქვათ სწორად, თუ არ ვცდები, ლედჩიკი, ესე უწერიათ. თუმცა ხალხში გავრცელებული არის ჩვენში ლედაიგის სახელით. ამიტომ სწორი ფორმა არის ლედჩიკი, შეგვიძლია თქვათ ლედჩიკი. ლედჩიკი უნდა დავისვათ აქ, შოტლანდიელი, თუმცა შეგვიძლია შეგვიწეროს ხოლმე, უნდა დავრევიოთ. ისე თვითონაც არიციან ხოლმე ზუსტად რომ გამოთქვა ესე შოტლანდიელებმა თვითონაც დაკარგეს უკვე ამის ცოდნა. მაგეთ ყველა სახელი. ბიდური აქცენტი აქვს, არავის რო არესმის რა და ალბათ მუშაობს მაგაზე. ხო, მოკლედ სახელი ქვია ჩვენს ასე ვთქვათ ლედჩიკი, ესე შეგვიძლია გამოთქვა. დარწმუნებული შენ ნანახი გაქვს, მაგრამ ხო ეს თუ არა გაქვს ნანახი, ფილმი არის Angels Share. კი. ორიგინალში ვინც მაგას უყურებთ და ინგლისური კი არა და ხო ყველა ენაზე ყველაფერს გაიგებს დარწმუნებული ვარ. კი, კი. ეგეთი ტანჯვა წამება. აზრი არ აქვს. ამ ცდილობას აზრი არ აქვს, თუ იქ არ ცხოვრობ ერთი სამი წელი ალბათ იქ უნდა იცხოვრო, რომ შეეყური ამ ყველაფერს. მოდი ჩამოვასხოთ ახლა ჩვენ ეს. ლედიჯი, ლედაიგი, მოკლედ. ო, მერთებო. ეს ჩაგუშო. რაც მოიცა ხონდა. ამისთვის ყოველთვის უნდა კონდეს სახსნელი. არა და რა კარგი თავსაყური. არა და წეღარ მუშაობდა. აი რა ემართება მეგობრებო სასმელს, რომელსაც დიდი ხნის განმავლობაში ინახავთ, ინახავთ, ინახავთ და ინახავთ. ალკოჰოლი არის. ამიტომ არის კარგი ზოგადად სხვა საცობები შენახო, ამიტომ რომ არის ციროდის გამგატკება. ხა ამას რა თქმა უნდა მერე ჩავანაცვლოთ სხვა საცობით. ბოდ ეს ლედა თუ ლედი თუ ლედიჯი ლედჩიკი ლედჩიკი კონძული მულის გამწელებელი ტობერმორის დისტილერიიდან, რომელსაც თვითონ ეძახიან ძიმედ შებოლილ ვისკს. კი, ნუ heavily peated დაახლოებით მე მგონი 30-40 ppm-ის ზემოთ უკვე heavily შეგვიძლია მოიხსენიოთ ვისკი. არის ხა ისეც არ არის რომ არის იყოს ტორფი ხაც უკვე მოდის. ძალიან ადრე მაგ გასინჯული და მაშინ სხვანაირ heavily peated ვისკის ნახარველი ყავდა. დიდად აქ ტორფი ვერ ვიცი. ხო, ნუ ხა ის არ არის რას ასე ვთქვით ჰაილას, თუმცა ნახოთ რა იქნება. მაშინ ჰაილას პარამეტრებით შეიძლება არ იყოს ჰაივილი, მაგრამ არის. კონგული მალისვი შეიძლება ჰაივილი ეკვას კი. ისევ ესე იგი, მოკლედ ნაწლიანი ვისკი გვაქვს, ექს ბურბონის კასრი არის, ისევ გავფილტრავე, ისევ შევღებავი, მოკლედ ყველაფერი ნატურალური, როგორც ხდება ხოლმე ტობერმორის დისტილერიაში. ბოდიში წინა თემას დაუბრუნდები და ძალიან ცუდია რომ ეხლა შევხედე ამ ყუთს. გაელიკურად გამოიქვის ლედ ჩიკ და ისტორიულად ნიშნავს ტობერმორის არეში თავისუფალ safe haven. უსაფრთხო სამოთხეს? ხო. ა სინკლიკურად. ხო, ის არის ზოგადად ფერმას კიდე ტერიტორია, სადაც სინკლიკურმა თავის დროზე ეს ადგილი შეიძინა 57 აკრი თუ არ ვცდები. სადაც შემდეგ უკვე ჯერ ლუცახაში და მერე დისტილერია აშენდა. აი მაგალს ერქვა ლედჩიკი და აიქიდან მოდის მოკლედ ეს სახელიც კონკრეტულად ამ ბოთლისთვის აქედან დაარქვეს. და ნუ ესეც არის 18 წლიანი ტობერმორის კავშირად ექს ბურბონ კასრი. კი, ეგ არის. სხვა რა შეგვიძლია თქვათ მასზე? მეტი არაფერი მოდი ვარ გავსინჯოთ. გირჩევთ ერთადერთ გირჩევთ რომ სტრაფადალიოთ ან საცობი და დაასრულოთ ხოლმე. ხო, კი. ასე ყובה. მოკლედ ჩემთვის ახლა მინერალები მოდის უფრო მეტად. აი, მინერალები და ტორფიც არის, რა თქმა უნდა. ტორფიც არის და მედიცინაც არის. უბრალოდ რისი თქმა მინდა, იცი რომ თან არ მინდა რომ რაღაც ისე გამომივიდეს, ამას შეურაცხყოფას ვაყედებ. მაგრამ შეურაცხყოფასავით გამომივა ალბათ, იმიტომ რომ სუნზე არის ფაქტობრივად ნახევარი ლაფროი გათი. გინდა ტორფირების ხრივ, გინდა მედიცინის და გინდა მინერალების დონით. შეიძლება ითქვას კი ბატონო, შეიძლება დაგეხარო რაღაცით. So, ვიღაცა თუ შეიძლება ეს ახალ ძალიან ძიმე ტორფი იყოს, მაგრამ შესავალი ალბათ ტორფიანი ვისკებში ძალიან კარგი იქნება. ზოგადად ეს ბალანსი, რომ არც ძალიან ბევრი ტორფი არის და არც ასე ვთქვათ, საერთოდ ტორფობა არის ამ ტიპის ვისკებში, მე ზოგადად მომწონს და ეხა ესე აწლიანიც ლოჩიკი. არა, არა, ხო, ანუ უბრალოდ მე იმის თქვა მინდა, რომ
თუ heavily fitted-ის ეს ან თუნდაც როგორც აწერია ყუწერ რაღაც მედიცინური და რაღაც არის ხო თუ ტორფირებულ რისკს მოიხმართ ეგეთი არის მაგრამ ხო ეგ არის შესავალ კატეგორიაში ტობერმორი კულილა 12 წლიანი სულ დამწებებისთვის ტალისკერია წლიანი ტალისკერია წლიანი და ალბათ ნახირბეის ვიდეოს რო ჩავწერეთ ეგეც იდეალური დასაწყისი არის თუ ინტერესდებით ტორფირებული ვისკით. მითუმეტეს საქართველოში თუ სწორად მახსოვს კულილაც იყიდება, კი ხო? ყველა იყიდება საქართველოში და რაღაცნაირად ერთხელ პროფილებთან ძალიან გასხვავდებიან ერთმანეთისგან. კარგი იდეა მომაწოდეს ხოთა. შეიძლება რაღაც მაგათი იმის გაკეთება. ტორფის ვისაც ტორფია ინტერესებს, მაგათვის დასაწყისი რაღაცა დეგუსტაციის მოფიქრება შეიძლება მაგათ მომთხოვდეთ. აი, კარგი აზრი არის. გავაკეთოთ ეგ. გავაკეთოთ. კარგი, აბა შევხვდით ხა ცხვირზე, გარდა იმისა, რაც ვიგზავნით, რომ სუბუქატ არის ტორფი, მინერალები არის. დიდარი არ არის ცხვირი ხა რო ვთქვა, აი განსაკუთრებით ბევრი არომატები იგზნობა, თქო ვერ გეტყვი. უბრალოდ ეს არის. რა ვისაუბრეთ ჩვენ? ხო, რა ვიცი, ტიწუთი მემორიას დავასკით და თავიდან როგორი ზაფრიც იყო, თითქმის უგაქრა ეგ სიმძაფრე. და აი ბურბონის დამახასიათებელი ვანილის სიტკბოს არომატი სუბუქატ უფრო წარმოიო ხო ანუ სუბუქატ იმიტომ რომ ტორფი მაინც ჩამს და კლავს მაგრამ კარგი ცხვირი აქვს საინტერესო ესეთი ესეთი სუბუქატ ტორფირებული არ თავს არ მოგაბეზრებს ძალიან ესეთი სუბუქია თუმცა არომატებით ახლა განსაკუთრებით დიდარი არის თქო ვერ ვიტყვი სხვის მინერალების რაღაცა დომინანტობა იზრდება ჩემთვის აი აქ არომატებში და ძირითადად ეს არის რაღაცა მოაქვს ნუ ეტიკეტის ეს ვთლიანად ხო ანუ წყალზე და ზღვაზე აგის თქვა მინდოდა რომ რაღაცა აი როგორი მინიმალისტური და მარტივი და ლამაზი ეტიკეტი არის და მე რაღაცა აი ხო თვალი ჭამს წყალ თვალი სვავს რაღაც პირველი ეფექტი ძალიან მაგარი აქვს ამ ბოთ ჩემი აზრით და ამ ვისკს ასე მასალზე გათვლილი ეტიკეტი არ არის. მასალზე გათვლილი არ არის, ხო? და ასე შევდა ნახოთ აბა როგორია გემოზე. კარგია. გემოზე ბევრად უფრო დიდარია და ბევრად უფრო გემბიელი არის ვიდრე სკვირზე. კი. ძალიან კარგი შებულობა აქვს ხოთა შორის. გემოზე შებულობა ძალიან გემრიელად არის ნომა. აჰა. ძალიან გემრიელი შებულობა აქვს. ან მე მომწონს ხო ზოგადად რეჩიკი 10 მომწონს რა ესეთი. კარგი ყოველდღიური შებულილი ვისკი არის, რომელიც ესე თქო და შეიძლება უზომო ცვა. აი ტალისკას შტორმივით არის რაღაცა. ხოთა შორის ეგ არ გამიხინჯავს. აი ცხვირზე თუ იყო ნახევარი ლაფროი გათი. გემოზე საერთოდ სხვა პროფილი არის რა და ჩემთვის გემოზე არის კულა 12-ის ერთ-ერთი კონკურენტი რა შეიძლება თქვა რომელს აირჩევთ და რომელი პრომოგეწონება ექვს უთა ინდივიდუალურია და კულა არის თუ სწორად მახსოვს 53 გრადუსი ეს არის 56.3 ხო საკმაოდ ხანძლივი ეს აფტერტეისტი და დაბოლოება აქ ნაცარი მიწის არომატები და მედიცინა ძალიან გემრიელად იგრძნობა და ას თავარი არ არის მომაბეზრებელი და დამკვირი. კი. ისეთი არის. ორივე მიმართულ ორივე მხარეს მოეწონება რა, ვისაც ტორფი უყვარს და ვისაც არ უყვარს, ნაუშოთ, ან არ სვამს ტორფიანებს, ხო? იმათაც ასე ვთქვა, აი ბალანსი არის ძალიან კარგი რა დაჭერილი. მე მომწონს აი ისეთი ჩემთვის, ისეთი. აი ეს მოთლე ხა ამ დგომარებამდე ფაქტორობა ჩემი მიყვარილი არის ეს ცოტა. ცოტას ვაკლებ და ესე მოვიდა აქამდე. ანუ არ მინდა თან ამას დავარქვა მაინც ამ ტორფიებულ ვისკში შესავალი კატეგორია, იმიტომ რომ არ არის რომელთაც უბრალოდ დაიწყებ და მე დაიწყება და ხო თაროზე შემოდებ და იქნება და იქნება რა. არა. ყოველდღიური ძალიან ისეთი დახვეწილი, დაბალანსებული, გემრიელი დასალევი ვისკი არის. აი მინერალების გემო კიდე აფეთქდება და ფეთქდება პირველად. და კიდე რაც მომწონს, ის არის რომ არ არის ხერეს კასრია გამოყენებული ზოგადად. კარგი არის რა, ის რომ მარტო ბურბონი დატოვეს, იმიტომ რომ ტოვეს ესე ვთქვათ სუბთად რა, ესე ვთქვათ. როგორ შეიძლება ითქვას ამის რაღაცა.
შიშველი ის არის რა თავისი ის არის ეს რისკი რაც არის იმიტომ რომ ბურბონის კასის ხო ნეიქტ ის ნეიქტი რაც არის გამოშვებული ის მე მგონი ის არის ხო რაღაც უფრო ხერეს კასრები არის ნეიქტ რო არის ნეიქტ რო ნეიქტ ის თავიდან მომდა ხერესი ხო თუმცა აი აქ არის ეს ბურბონის კასი მოგლი ძალიან ისეთი თითქოს ინარს უბრალო არის მაგრამ რისკის ხასიათი შეფთვის ყოველთვის კარგად გამოსება სულონა და ეს მომწონს რომ აი ამ საქმეს ესე აკეთებენ. არომატები ხა ესე იგი გვაქვს ჩვენ კლასიკური ბურბონის კასისთვის დამახასიათებელი ვანილის არომატები მოაქვს. აქვს ტორფის არომატები სუბუქად, არის უფრო მეტად მინერალიზირებული, გემოზეც იგივე არის, ხის არომატებიც მოაქვს კარგად და გემოზე ეს შებოლო არის, აი ძალიან კარგი და სასიამოვნო თბილი შებოლო აქვს. არ არის არც холод медицинური შებულა და არ არის არც აი თბილი შებულა რა რაღაცა სადაც საშუალოა და ძალიან სასიამოვნო არის მე ძალიან მომწონს ზოგადად ეს ვისკი ადრე მაგ მართალია დალეული ალბათ 6 თვე გავიდა შეიძლება 1 წელი მის მე რაც აჰა ფოს ტობერმორის მე ლედი ჯი თავი აცლიანი მაგრამ მაინც ძალიან სასიამოვნოა და ძალიან მომწონს ნუ რა თქმა უნდა არსებობს ამ ისეთი ვისკები რომელიც ამაზე მეტად მომწონს ტორფებში თუმცა ვფიქრობ რომ ეს სამაყო ადგილი უჭირავს ტორფის მოყავულ ვისკებს. რა მე მგონი არაფერი არ დაეწუნება და ძალიან კარგი ვისკი არის, კარგად არის ისეთი. ანუ არის ხოლმე რა რაღაცა ხა გადაგვასი წვის რა ძალიან ბევრი ტორფი და ეს არის ისეთი რომელიც არ გადაგკლეს რა ყოველთვის იქნება ისეთი კარგი რა საუკეთესო ბალანსი არის დაჭერილი ამ ხოლმე მე მომწონს და სამ ხოლმე როგორც გითხარით, ეს ვთქვათ, ამდენი ბოთლის მივხედავთ, ეს აქ ამ მდგომარეობამდე ეს ნენელა მომყავს. ეს ჩვენი ლეჯიკი ტობერმორის დისტილერიიდან კონძული მალი. რა, ძალიან დახუცილი, კარგი შებოლილი ვისკი არის, ვისაც არ გაგისინჯოთ, კი შეხტო გასინჯოთ, საქართველოს ციყიდება, მაღაზიებში არის, ყველგან არის, მოკლედ შეგიძლიათ გასინჯოთ. არ ჩავუაროთ გვერდი, შეიძლება ესეთ ეტიკეტი და ვთქვათ ბოთლი დაინახოთ, შეიძლება თვალში არ მოგხვდეთ, მაგრამ მოძებნეთ ეს ეტიკეტი, საინტერესო ის არის მართლა. დღეს განსაკუთრებით ვისკის დისტილერიები უკვე ცდილობენ და დალისკერი, ჩემი საყვარელი დისტილერია მაგაში არის შემოჩენილი, რომ არ შეიძლება წვენი და უხატული ეტიკეტი გქონდეთ, რომ თავყურადღება მიიქციონ, მაგრამ ასეთი უბრალო ეტიკეტების მიღმა, როგორც წესი, ხშირად საუკეთესო ვისკები იმალება ხოლმე. მაგის მომენტია და ზუსტად რაღაცა ის გენერალურობა ხშირად უბრალოებაში არის რა. და აი თვალს არ მოგჭრის და რაღაც კეიპოპის მსგავს რაღაცა იმას ჰაიპს არ შექმნის რა პირველად. ხა იმედია ვიღაცას არ დაუბრალო. იმედია ხა რომ რაღაც დისტილერიის მაყურებლებში არ აღმოჩნდება რაღაცა 90% კეიპოპის მსმენელი. აჯერა უფრო გონია რომ ვისკი ბლუზის მოყვარულები იქნებიან. ისე საინტერესო არის რა კომენტარში დაგვიწერეთ რას უსმენთ ხოლმე რა მუსიკას უსმენთ ზოგადად. რა თქმა უნდა, არანაირი ეს ვთქვათ, ასე ჯაჯმენტი რაღაცა ჩვენ არ იმას ვიზამთ აქ. არ გავაკეთებთ რაღაცა შეფასებებს ამაზე თქვენ გემოვნებაზე, მაგრამ კეიპოპი კეიპოპია მაინც, მაგის მოიწევთ. აბადროებით.